Dylan, și de vis am eu Dres არის შაბათი 7 მაისი. გუშინ ყველაფერი დავალაგე, დავაცარიელე ყველა უჯრა ჩემ ოთახში. ისეთი დაღლილი ვეყავი, რომ სულ გადამავიწყლა, რომ მეჩვენებინა, ამიტომ დღეს აუცილებლად გაჩვენებთ. ასე ჩვენ უკვე ყავა დავლიეთ. დილიდან, რა თქმა უნდა, დენისმა გაგვაღვიძა 6-ზე, შემდეგ მეთქი დაიძინე, ისე მერე გაგვაღვიძა 8-ის ნახევარზე. ამიტომ ასე მინდა რამე გემრიელი სადილი მომზადო ჩემს ოჯახს, ამიტომ გამომყევით ჩემ ერთ დღეხეთ. დავაკრიალე აქაურობა. სულცარიელია. აგე. ესეც ესე. სულცარიელია. თქვენთან ერთად ვუყურებ, რა ვიცი. მინდა რომ გავაკეთო ოლადები, აქ მაქვს ხაჭო, სამი კვერცხი და ცოტათი შაქარი. ახლა კარგად მოვურევ და შემდეგ დავუმატებ ქვილს. სანამდე არ გასქელდება, მაგრამ ისე უნდა გასქელდეს, როგორც აი სქელი იოგურტი, სქელი არაშანი. რა თქმა უნდა, შემდეგ ვუმატებ სოდას. მაცომა ცოტათი დაისვენა, იქამდე მე ხილი დავჭერი და ახლა დავიწყოთ შევწვა ჩვენი ოლადები. ძალიან დიდი ხანია ოლადები არ მაქვს გაკეთებული. მე ხშირად პანკეკებს ვაკეთებ, რადგან ნაკლები ცხიმიანია, რადგან არ იწვება ესე ზეთში. მაგრამ ხანდახან ესეთი გემრიელი ჩვენი ბავშვობის ოლადები მოგვინდება ხოლმე. ის რა საკეთებს აქ? აი მე. შეიძლება ცხიმს ვაშორებ. ახ, როგორი ცხიმია. ჩვენ ძალიან გემრად მივერთვით და გუშინ რომ ვალაგებდი, დენის ვუპოვე თავისი სათამაშო. დაგინახეთ. მაგარია. აი, ესე მეგობრებო, კარგად მივერთვით და ეხლა ხანს ჩემშობლებს ველაპარაკე და გადავწყვეტით რომ შევწვათ მწვადი, მაგათ სახლი რო აქვთ ეზოში. ამიტომ ასე ახლა ხორცი გამოვიღე საყინულიდან გუშინ საღამოს და მინდა რომ მარინადი მივცე, ანუ სუნელებში და ხახში და გავამზადო სამწვადეთ. მეგობრებო, მინდა და მეჩვენებინა, როდესაც მწვადს ვწვავთ და აი ესეთი ღორის ნეკნები გვაქვს. ზემოდან აქვს აი ამ ადგილას ხელთმანები აქვს გაკეთებული. გადაკრული აქვს აი აქ ესეთი რაღაც თხელი კანი, ეს კანია და აუცილებლად ამას ვახევ და შემდეგ ვიწყებ უკვე სუნელებს და მარინადს, რომ კარგად შეიწოვოს. აი ასე ჩვენი ხორციც სუნელებში, რა თქმა უნდა, ცალკე გავაკეთებ, ანუ ეს სუნელებში და ცალკე კიდე სხვა ხორცს დავტოვებ ნატურალურად, ანუ ყველანაირი სუნელის გარეშე, რადგან მე ვიცი, მამა ჩემი მეტყვის, რომ წვაც ნუაფუჭებ სუნელებით და ყველაფრით. ამიტომ ცოტათი ასე შევაზავე და სხვა ხორცს დავტოვებ ჩვეულებრივ ნატურალურად, ანუ მარილი ხახვი და არანაირი სუნელი. ამიტომ ასე, ახლა ეს მაცივარში. ახლა მეგობრებო, მაგრაც უნდა დავალაგო სახლი. დავიდმა პატარა გაიყვანა ეზოში. აი მეტყვახს არაფერი ჯობია. აი ნახეთ, აი ესეთი ტომატი დაეწვეთება, ან რამე ნახეთ რჩება და სა წმინდა ხელით არ შორდება. აი მეტყვახს არაფერი ჯობია რა. ამიტომ სანამდე როგორც კი დავამტვერს ასრუტებ, იყურები აქ იქით თუ სადმე მოსაშორებელია ისეთი, რომ უბრალოდ ტილო არ აშორებს და ხელით უნდა მასე ვაკეთებ და შემდეგ ვტოვებ, დალბება და მე ადვილი მოსაშორებელია.
ასე მეგობრებო. Და განა ყველაფერი შორდება, ისეთი კაპრიზნი ეს. ნალი ნირო საშინელო თული. ასე მაგალითად დივნის ქვეშ ვიღებ აი ამ ჩვენს ბუმბულს ან ტურის გასაწმენს და შიგნიდან რადგან ეს პატარაა შედის ჩვეულებრივ და გამოაქვს მთელი ნაგავი. აი ასე ნახეთ და კარგად გავამტვირს ასრუთე. აი ასე ნახეთ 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 ნახეთ. აჰა, გამომიტანა მთელი სათამაშოები. მეგობრო, ყველაფერი მოვჩი. უკვე ბიჭები ამოვიდნენ. პატარამ დაიძინა, გამოიძინა, გავიდა უკვე იმის მერე 2 საათი. ჩვენს გავემზადეთ და მივდივართ, რომ შევწოთ მწადი ჩემ მშობლებთან ერთად. ხო დენის? დენისიც გაემზადა. ჩვენც მოვედით, ძალიან კარგი ამინდია. და აი ესეთ ამინდებში სახს არაფერი არ ჯობია ეზოს და იმას. ამიტომ ასე. კაცებმა უკვე დაიწყეს იქ ბარბეკიუს შეწვა. აი ასე მთავრდება ჩემი დღევანდელი ვიდეოც, მეგობრებო. ახლა ვართ მეორე დღე. მოვედი ისე ჩემი მშობლები მოვინახულე პატარასთან ერთად და მინდოდა დამელაპარაკა, რა თქმა უნდა, სხვა კომენტარების შესახებ. ძალიან ბევრმა მომწერა, ნანა, ნუ ღარ გვეკარგები, ნუ ღადაგვეკარგები, ახლა აღარ დაიკარგო, ძლივს გამოჩნდი.
აი ძალიან დიდი მადლობა, მე მესმის თქვენი, დიდი მადლობა რომ ასეთი გულკეთილები ხართ, ასე ერთგულები ხართ. მაგრამ როგორც გითხარით, მე რომ მუშაობ, საერთოდ არ მაქვს არანაირი დრო და არც ძალა ფიზიკურად და ფსიქოლოგიურადაც უბრალოდ არ მაქვს სამწუხაროდ სულ დრო, ამიტომ როდესაც შემიძლია ვიღებ ჩემო მეგობრებო, ჩემო კარგებო და ამიტომ ასე ჩემო კარგებო. დიდი მადლობა რომ უყურეთ ჩემს ვიდეოს. ძალიან მალე დაგიბრუნდებით ახალი და საინტერესო ვიდეოთი. ნახვამდის.